მართლმადიდებელი ეკლესია დღეს წმინდა მოციქულების ბართლომესა და ბარნაბას ხსენების დღეს აღნიშნავს. დღესასწაულთან დაკავშირებით უწმიდესმა და უნიტარესმა ილია მეორემ სამების საკათედრო ტაძარში წირვა აღავლინა. პატრიარქის კურთხევით 24 ივნისი ახალგაზრდობის დღედ გამოცხადდა. ილია მეორემ წირვის დასრულების შემდეგ ახალგაზრდული მოძრაობა დავითიანი დაოცა და ახალგაზრდობის დღე ოფიციალურად დაკურთხა. კვირის განმავლობაში ახალგაზრდობის დღისავე მიზნული კულტურული ღონისძიებები გაიმართება. წირვის დასრულების შემდეგ პატრიარქმა მრევლი დაოცა და იქადაგა. სამებაში კოალიცია ქართული ოცნების ლიდერი ბიძინა ივანიშვილი ოჯახის წევრებთან ერთად იმყოფებოდა. ახალგაზრდობა ეს უდიდესი ძალა და ეს უდიდესი ძალა უნდა იყოს გამოყენებული სასიკეთოდ, უნდა იყოს გამოყენებული ჩვენი ქვეყნის ყოველი ოჯახის საკეთილდღეოდ. დღეს ძალიან მადლიანი დღეა, დღეს უწმინდესმა დალოცა ზოგადად ახალგაზრდობა. ძალიან გახარებულები ვართ, მე მთელი ახალგაზრდობის სახელით შემიძლია ვისაუბრო და ეს მადლი, რაც უწმინდესმა დღეს ჩვენ გადმოგცა, დავკვება მთელი ცხოვრების განმავლობაში. ჩვენ აუცილებლად გავითვალისწინებთ მისი უწმინდესების რჩევებს. ესეთი დღე ხშირი არ არის, ვიდრე თავად პატრიარქი გლოსავს, იმიტომ რომ აი ბავშვებსაც შეატყობს სახელზე, როგორი მოყოლები და გახარებულები არიან. ყველა დიდხანს უკვე ელოდებოდა ამას, ვიცოდით ერთი თვით ადრე, რომ ეს დღე იგეგმებოდა და ამ შემთხვევაში ახალგაზრდა ქრისტიანი ემოგლატებოდა. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი დღე, მნიშვნელოვანი დღესასწაული. პატრიარქის ძალიან საინტერესო და ცხადია ჩვენთვის მისაღები ინიციატივა, რომ დღევანდელი დღე ივნისის ბოლო კვირა გამოცხადდეს ახალგაზრდობის დღედ. ეს ნიშნავს იმას, რომ მისი უწმინდესობა ყოველთვის უდიდეს მნიშვნელობას ანიჭებდა და ანიჭებს ახალგაზრდობას.